წლების განმავლობაში ჩინეთი ამ რეჟიმისთვის ემზადებოდა. 2027 წელი იყო ის წელი, როცა ბევრს ეგონა, რომ ეს მოხდებოდა. ტაივანზე შეჭრა, რომლითაც პრეზიდენტი სი ძინპინი ყოველთვის იმუქრებოდა. მაგრამ ყველაფერი შეიცვალა. ჩინეთის საომარი მანქანა იძულებული გახდა გაჩერებულიყო, სანამ საერთოდ დაიწყებოდა. და ეს ყველაფერი ერთი ქვეყნის დამსახურებაა, რომელიც ათასობით მილის მოშორებით მდებარეობს. უკრაინამ ტაივანზე ჩინეთის შეჭრა შეაჩერა და თვით ამერიკის შეერთებული შტატებიც კი გაოცებულია იმ გავლენით, რაც უკრაინამ მოახდინა სი ძინპინის გეგმებზე. ის, რასაც უკრაინა აკეთებს, პირდაპირ არ ეხება ტაივანს, მაგრამ მაინც ძალიან აბრაზებს სი ძინპინს. ჩინეთის გეგმები შეჩერებულია, რადგან მისი პრეზიდენტი გაღიზიანებულია და ეს ყველაფერი ხდება იმის გამო, რასაც უკრაინა აკეთებს თავისი ტერიტორიის დასაცავად რუსეთის წინააღმდეგ. 4 წელზე მეტი ხნის მძიმე ბრძოლის განმავლობაში უკრაინამ თავდაყირა დააყენა ყველაფერი, რასაც ჩინეთი ფიქრობდა იმის შესახებ, როგორ წარიმართებოდა ტაივანზე შეჭრა. იმ დონემდე, რომ შეიძლება ითქვას, უკრაინამ უზარმაზარი როლი ითამაშა იმაში, რომ ჩინეთისთვის პრაქტიკულად შეუძლებელი გახდა ტაივანზე შეჭრა, ან მისი მიერთება უახლოეს მომავალში. ეს საკმაოდ თამამი განცხადება არა, მაგრამ ყველაფერი უფრო გასაგები ხდება, როცა მიხვდებით, რომ უკრაინის ომმა მოიტანა ახალი ტაქტიკა და ბრძოლის მეთოდები, რომელსაც სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის ყველა ქვეყანა, განსაკუთრებით კი ტაივანი, ყურადღებით აკვირდება და უკვე იწყებს მათ მიღებას. რაც უკრაინამ გააკეთა, ეს არის გეგმის შექმნა იმისა, თუ რა უნდა გააკეთოს პატარა ქვეყანამ, რათა დაიცვას თავის სამხედრო ძალისგან, რომელიც ქაღალდზე ბევრად უფრო ძლიერად ჩანს. ეს გეგმა მხოლოდ უკრაინას არ ეხება. ის შეიძლება გამოიყენოს ნებისმიერმა ქვეყანამ, რომელიც მის მიღებას გადაწყვეტს. ხოლო ტაივანის შემთხვევაში ეს გეგმა შეიძლება ჩინეთისთვის ომის სრულ ჩამშლელად იქცეს. ბოლო 4 წლის განმავლობაში რაც ხდება, სი ძინპინი სრულიად მოუმზადებელი დაიჭირა. ყველა ვარაუდი, რაც ტაივანზე შეჭრასთან დაკავშირებით ჰქონდა, მტვერად იქცა. სანამ ამაზე გადავიდოდეთ, მოდით ჩინეთის გეგმას გადავხედოთ. მას შემდეგ, რაც სი ძინპინი ხელისუფლებაში მოვიდა, მან უზარმაზარი რესურსები დაახარჯა ჩინეთის ერთ-ერთ ყველაზე შთამბეჭდავ სამხედრო ძალად გადაქცევაში. წლების განმავლობაში ჩინეთში სამხედრო ხარჯები უკიდურესად მაღალი იყო და სი ძინპინი უახლოეს მომავალში ამ ფულის ნაკადს არ აჩერებს. 2026 წლამდე 3 წელიწადში ჩინეთი თავდაცვის ბიუჯეტს ყოველ წელს 7.2%-ით ზრდიდა, ხოლო 2026 წელს კიდევ 7%-ით გაიზრდება. ამ ხარჯების შედეგი იყო ისეთი ძალის შექმნა, რომელიც ტაივანის აღებისთვის საკმარისზე მეტად უნდა იყოს მზად. Global Firepower-ის მიხედვით, ჩინეთმა მსოფლიოში მესამე ყველაზე ძლიერი სამხედრო ძალა შექმნა. ჩინეთის საზღვაო ფლოტი მსოფლიოში ყველაზე დიდია, გემების რაოდენობით, ხოლო ტონაჟით მეორეა აშშ-ის შემდეგ. ჩინეთს აქვს ავიამზიდები და ვერთმფრენზიდები. მის საჰაერო ძალებში 3500-ზე მეტი თვითმფრინავია, მათ შორის თითქმის 1500 გამანადგურებელი. ყველა მონაცემით, ჩინეთი აზიის ოდესღაც სუსტ ქვეყნიდან რეგიონში ყველაზე ძლიერ სამხედრო ძალად გადაიქცა, ყოველ შემთხვევაში თეორიულად. ან ძალების დაგროვებას დიდი როლი უნდა ეთამაშა იმაში, რასაც ჩინეთი ტაივანისთვის ამზადებს. სტრატეგია მარტივი და ტრადიციული უნდა ყოფილიყო, დაფუძნებული იმაზე, რაც სი ძინპინს ეგონა, რომ იცოდა თანამედროვე სამხედრო ტაქტიკებს. ჯერ ბლოკადა, შემდეგ შეტევა. ბოლო რამდენი წელმა ნათლად აჩვენა, რომ ჩინეთი აპირებს თავისი უზარმაზარი საზღვაო ძალები გამოიყენოს ტაივანის გარშემო ბლოკადის შესაქმნელად, რომელიც ტაივანის სამხედრო ძალების დასახჭობად არის განკუთვნილი. ბლოკადა ხელს უშლის ექსპორტის გატანას და იმპორტის შემოსვლას ტაივანში, და ეს რეალისტური სტრატეგია. ამის დასანახად საკმარისია შევხედოთ, რას აკეთებენ ირანი და შეერთებული შტატები ჰორმუზის სრუტეში. ასე წოდებული სამართლიანობის მისია 2025, რომელიც ჩინეთმა 29-30 დეკემბერს ჩაატარა, აჩვენებს, რას აპირებს ჩინეთი. სამხედრო წვრთნები ტაივანის გარშემო ჩატარდა და მასში მონაწილეობდნენ ჩინეთის გემები და თვითმფრინავები, რომლებიც გადაადგილდებოდნენ აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვაში, ფილიპინების ზღვაში და ტაივანის სრუტემდე. საომარი თამაშების ფარგლებში ჩინეთმა ტაივანის გარშემო ბლოკადის სიმულაცია ჩაატარა, რომლის განხორციელებასაც ჩინეთი აპირებს როგორც ამფიბიური შეჭრისთვის მოსამზადებლად, ასევე თავისი სტრატეგიის ამოწურვის ეტაპის გასაძლიერებლად. თუ ამოწურვაზე ვსაუბრობთ, ჩინეთის მიერ ასეთი მასიური სამხედრო ძალის შექმნის კიდევ ერთი მიზანი იყო ის, რომ მხოლოდ რესურსების სიჭარბით ტაივანი დაემარცხებინა. ეს იყო და კვლავაც არის რუსეთის სტრატეგია უკრაინაში. სინამდვილეში ეს არის სტრატეგია, რომელსაც რუსეთი იყენებს საბჭოთა კავშირის დროიდან და კიდევ უფრო ადრე. უბრალოდ ყველაფრის მეტი გქონდეს, მეტი ჯარისკაცი, ტანკი, გემი, თვითმფრინავი, აღჭურვილობა და ყველაფერი დანარჩენი. საბოლოოდ მტერი უნდა დაიშალოს, რადგან ტრადიციული ომი რესურსების ხარჯიანია და პატარა ქვეყანას ყოველთვის ნაკლები რესურსი აქვს, ვიდრე დიდ ქვეყანას. ეს იყო ჩინეთის გეგმა ტაივანთან დაკავშირებით. ბლოკადა, შეჭრა და ამოწურვა. ჩინეთის პრობლემა და ტაივანის გადარჩენა ისაა, რაც ვიდეოში ადრე ვახსენეთ. ეს სტრატეგია მხოლოდ მაშინ მუშაობს, როცა შენი მოწინააღმდეგე იმავე ტიპის ომს ებრძვის, რასაც შენ. ეს არ არის ის, რასაც უკრაინა აკეთებდა რუსეთის წინააღმდეგ და ეს ნიშნავს, რომ ყველა ის ვარაუდი, რაც ჩინეთმა ტაივანის შეჭრასთან დაკავშირებით გააკეთა, როგორც საზღვაო ისე სახმელეთო დონეზე, უბრალოდ აღარ არსებობს. რაც უკრაინამ გააკეთა არის ის, რომ მან აჩვენა, თანამედროვე საომარი სტრატეგიები საშუალებას აძლევს პატარა ქვეყანას სასტიკი წინააღმდეგობა გაუწიოს შემოჭრილ ძალას.
ეს არის ის, რასაც ახლა უკრაინაში ვხედავთ. ეს კვლავ ამოწურვის ომია. უბრალოდ ეს ომი აღარ ეხება მხოლოდ რესურსების რაოდენობას. ეს ეხება ყველაზე შედეგიანი და ნაკლებხარჯიანი საშუალებების პოვნას, რომ გაანადგურო ის, რასაც მტერი ბრძოლის ველზე მოიტანს. ალბათ უკვე მიხვდით, რაზე ვაპირებთ საუბარს აქ. დრონებზე. უკრაინას დრონები აქვს, ტაივანი მათ სურს, ხოლო ჩინეთს მათი ეშინია. ჩინეთისთვის სასურველი ტაივანში შეჭრა არასდროს იქნებოდა მარტივი ამოცანა. მიუხედავად იმისა, რამდენ ფულს, ადამიანურ რესურსსა და ტექნიკასაც სი ძინპინი ამაში ჩადებდა. დასაძლევი ჯერ კიდევ ბევრი იყო. ტაივანის სრუტეცლის უმეტეს ნაწილში ძალიან ძვინვარე ზღვებით გამოირჩევა, რაც იმდენად გაუსაძლისი შეიძლება გახდეს, რომ შეჭრის მცდელობებს იძულებით შეაჩერებს. სრუტის გავლით დესანტისთვის გამოსადეგი სანაპიროების რაოდენობა შეზღუდულია და ყველა მათგანი ტაივანის თავდაცვითი სისტემებით იქნება გაჯერებული. მონსუნები, ტაიფუნები, მთები და საშიში თავდაცვითი ძალა ელოდება ყველა იმ ჩინელ ჯარისკაცს, რომელიც ამ შეჭრაში მიიღებს მონაწილეობას. ტაივანზე შეჭრის თავდაპირველი გეგმებიც კი ითვალისწინებდა ჩინეთისთვის მასობრივ დანაკარგებს, რომლებიც შეიძლება 100,000-ებს თუ არა მილიონებს აღწევდეს. სწორედ ეს უზარმაზარი ფასი გახდა მიზეზი იმისა, რომ ჩინეთი ასე დიდ დროს უთმობს შეჭრისთვის მზადებას, რომ თუ მხოლოდ ციფრებს შევხედავთ, უნდა ველოდოთ, რომ ტაივანის არმიას ადვილად დაამარცხებს. რაკეტები ჩინეთის სტრატეგიის მთავარ ნაწილად იქცა, თუმცა ჩინეთს კარგად ესმის, რომ ტაივანს გააჩნია შესაბამისი თავდაცვა, რათა თავი საკმაოდ კარგად დაიცვას მათგან. საზღვაო ბლოკადა კიდევ უფრო მნიშვნელოვანი იყო, თუმცა ამას ორი უარყოფითი მხარე აქვს. პირველ რიგში ბლოკადაში გამოყენებული ნებისმიერი გემი ვერ იქნება გამოყენებული უშუალოდ შეჭრის დროს. მეორე და რაც მთავარია, ბლოკადაში ჩართული ჩინეთის გემები ადულ სამიზნეებად იქცევიან. აქ იწყება ცვლილებები და სწორედ ამ ეტაპზე უკრაინის მიერ რუსეთის წინააღმდეგ შემუშავებული სტრატეგია გამოდის წინა პლანზე. თუ საზღვაო ბლოკადა არის ჩინეთის გეგმა, მაშინ უკრაინა შეუძლია მიაწოდოს ტაივანს ზუსტად ის, რაც ბლოკადის დასაძლევად ჭირდება. მიუხედავად იმისა, რომ ტაივანი ბევრად პატარა ქვეყანაა. როგორ ვიცით ეს? შავი ზღვა ყველაფერს აჩვენებს. მაგრამ სანამ ამას განვიხილავთ, სწორედ ამიტომ ვქნით გადაცემა სამხედრო შოუ, რათა ავხსნათ, როგორ მოქმედებს ძალა რეალურად ბრძად ბრძოლის ველზე. თუ არხზე ახალი ხართ, აუცილებლად გამოიწერეთ, რომ ნახოთ მეტი მსგავსი ვიდეო. ის, რის გაკეთებასაც ჩინეთი ტაივანის სრუტესა და მის მიმდებარე წყლებში იმედოვნებს, გავს იმას, რის გაკეთებასაც რუსეთი შავ ზღვაში იმედოვნებდა. საკუთარი საშიში სამხედრო გემების გამოყენებით, რუსეთს სურდა შავი ზღვა უკრაინის სატვირთო გემებისთვის სასიკვდილო ზონად ექცია. გარდა ამისა, ეს წყლის გზა უსაფრთხო მარშრუტად ექცია, რომლითაც რუსეთს შეეძლო ჯარისა და აღჭურვილობის გადაყვანა უკრაინის ტერიტორიაზე ტირიმისა და თავად რუსეთის გავლით. მაგრამ ეხლა შავი ზღვა პრაქტიკულად დაცლილია იმ ცნობილი რუსული ფლოტისგან, რომელმაც თავისი სახელი სწორედ ამ წყლის მასივისგან მიიღო. უკრაინის საზღვაო და საჰაერო დრონები ამის ერთ-ერთი მთავარი მიზეზია. და ისინი შეიძლება გახდნენ ის ფაქტორი, რომელიც ტაივანს სჭირდება, რათა სი ძინპინის გეგმები თავდაყირა დააყენოს. უკრაინის საზღვაო დრონები შავი ზღვის მუდმივი ნაწილი წლებია და ისინი კვლავ მოხვდნენ სათაურებში 3 მაისს. ნოვოროსიისკში რუსეთის ჩრდილოვანი ფლოტის 2 ტანკებზე გაშვებულმა უკრაინის დრონებმა სერიოზული ზიანი მიაყენეს პორტში მდგომ გემებს. ნოვოროსიისკში ახლა იმყოფება შავი ზღვის ფლოტი, მას შემდეგ რაც უკრაინის დრონებისა და რაკეტების შეტევებმა ის სევასტოპოლის ტრადიციული ბაზიდან გააძევა. აქ ხედავთ, როგორ აბუჩად იგდებს უკრაინა რუსეთის საზღვაო ძალას კიდევ ერთხელ და ამას აკეთებს ასიმეტრიული სტრატეგიით, რომელსაც ტრადიციული სამხედრო გემები უბრალოდ ვერ უმკლავდნენ. რუსეთის შავი ზღვის ფლოტის 13-ზე მეტი უკრაინის ომიდან დრონებმა და რაკეტებმა გამოთიშეს. ის, რაც ბლოკადად იყო ჩაფიქრებული გემების მიერ, რომლებსაც უკრაინა ვერაფერს ავნებდა, გადაიქცა რუსეთისთვის დამამცირებელ უკან დახევად, რასაც არავინ ელოდა, როცა პუტინმა დაიწყო თავისი შეჭრა. ადრე ვახსენეთ გეგმა. რაც უკრაინამ შავ ზღვაში გააკეთა, შეიძლება გადატანილ იქნას ტაივანის სრუპესა და მის მიმდებარე წყლებში. რუსეთი პრაქტიკულად დამარცხებულია შავ ზღვაში. და მიუხედავად იმისა, რომ რუსეთის საზღვაო ფლოტი ყოველთვის იმაზე სუსტი იყო, ვიდრე ჩანდა და ნამდვილად არ იყო ისეთი თანამედროვე, როგორც ჩინეთის, სი ძინპინმა დაინახა, რა დაემართა პუტინის სამხედრო გემებს. შავი ზღვის გაკვეთილები გულში ჩაიბეჭდა. არ აქვს მნიშვნელობა, რამდენად დიდი ან ძლიერი შეიძლება იყოს შენი სამხედრო გემი, როცა გიწევს მათი მოწინააღმდეგესთან ახლოს მიყონა. და განსაკუთრებით მაშინ, როცა ბლოკადის ფარგლებში ერთ ადგილზე უნდა დარჩნენ, ისინი რაკეტებისა და დრონებისთვის მოწყვლადები ხდებიან. უკრაინის გეგმას თუ მიხვება, ტაივანი შეძლებს საზღვაო და საჰაერო დრონების გამოყენებით ჩინეთის ბლოკადის გარღვევას. და ტაივანი ანტიგემის რაკეტების მხრივაც ბევრად უკეთეს მდგომარეობაშია ვიდრე უკრაინა. როგორც Taipei Times-მა 11 მარტს გაამჟღავნა, ტაივანს დაახლოებით 1000 საკუთარი წარმოების სიამფენგორი და 3 ანტიგემის რაკეტა აქვს, რომლებიც მზადაა 400 ამერიკული ჰარპუნის რაკეტასთან ერთად გამოირენოს. პირველები იმდენად ძლიერია, რომ მთელი ავიამზიდების განადგურება შეუძლიათ. ტაივანი იცის, რომ ის, რაც უკრაინამ შეძლო, შეიძლება იყოს მთავარი ფაქტორი ჩინეთის გეგმების ჩაშლაში. უკრაინამაც იცის ეს და არ არის შემთხვევითი, რომ უკრაინა ამყარებს პარტნიორულ კავშირებს მთელ აზიაში, მათ შორის ერთ მოულოდნელ ქვეყანასთანაც, რომელსაც ვიდეოს ბოლოს გაგიმხელთ, რათა ჩინეთს გაუგზავნოს მესეჯი, რომ სი ძინპინის ამბიციები ჩაიშლება. ტაივანი და უკრაინა ნელ-ნელა აძლიერებენ ურთიერთობას. მას შემდეგ, რაც პუტინმა დაიწყო თავისი შეჭრა, სავარაუდოდ იმიტომ, რომ ტაივანი ხედავს ბევრ მსგავსებას იმაში, რაც პუტინმა გააკეთა და რასაც სი ძინპინი აპირებს.
უკვე 2023 წლის ნოემბერში ტაივანი ხელს აწერდა ურთიერთგაგების მემორანდუმებს უკრაინასთან, როცა ესწრებოდა კონფერენციას, რომელიც უკრაინის აღდგენას ეძღვნებოდა. ტაივანი ჰუმანიტარულ დახმარებას უწევს უკრაინას შეჭრის დიდი ნაწილის განმავლობაში და ეს ახალი ურთიერთობა კიდევ უფრო გაძლიერდა მას შემდეგ, რაც 6 მემორანდუმი გაფორმდა პოლონეთში 2023 წელს. 2 წლის შემდეგ ტაივანმა კიდევ ერთი შეთანხმება გააფორმა უკრაინასთან, ამჯერად სამედიცინო პროგრამის დასაწყებად, რომელიც გულისხმობს ექიმების გადამზადებას, სამედიცინო აღჭურვილობასა და სხვა მხარდაჭერას. ტაივანი თავს იკავებს უკრაინისთვის სამხედრო დახმარების გაწევისგან, სავარაუდოდ იმისთვის, რომ არ გამოიწვიოს დაძაბულობა ინდო-წყნარ ოკეანეში. მაგრამ ის, რაც ჰუმანიტარული ურთიერთობით დაიწყო, როგორც ჩანს, განვითარების ზღვარზეა. 23 იანვარს ინდო-წყნარი ოკეანის თავდაცვის ფორუმმა განაცხადა, რომ ტაივანი ახლა უკრაინასთან პარტნიორობას განეხილავს დრონების შესაძლებლობების გასავითარებლად. ფორუმის ცნობით ასეთი ნაბიჯი ოფიციალურ სახეს მისცემდა იმგვარ პარტნიორობებს, რომლებიც უკვე კერძო არხებით ვითარდებოდა და ასევე სავარაუდოდ მხარს დაუჭერდა ტაივანში დაწყებულ ინიციატივებს, მაგალითად 5 წლიანი დრონების განვითარების პროგრამას, რომელიც ტაივანმა 2025 წელს დაიწყო. ტაივანსა და უკრაინას შორის ურთიერთობა ძლიერდება და სი ძინპინის უკმაყოფილებით აშკარაა, რომ ტაივანი აღიარებს უკრაინამ შექმნა გეგმა ჩინეთის საზღვაო შეჭრის წინააღმდეგ ბრძოლისათვის. ინდო-წყნარი ოკეანის სხვა ქვეყნები ყურადღებით აკვირდებიან იმას, რაც უკრაინამ რუსეთის წინააღმდეგ გააკეთა და ისინი ასევე იმეორებენ დრონების ტაქტიკას. ტაილანდი იყენებს უკრაინის მსგავს დრონებს კამბოჯის ძალების დასამიზნებლად. ტელეგრაფი უწყება. 2026 წლის Defense Services Asia-ს გამოფენაზე მალაიზიაში დრონები მთავარი ყურადღების ცენტრში იყვნენ. გამოფენა მაჩვენა, რომ მთელ აზიაში უზარმაზარი მოთხოვნა იმ ტიპის იარაღზე, რომელსაც უკრაინა იყენებს. თუნდაც ინდო-წყნარი ოკეანის დასავლეთით და ორის რეგიონში გადახვიდეთ, უკვე ჩანს ნიშნები იმისა, რაც შეიძლება მოხდეს უკრაინასა და ტაივანს შორის. უკრაინამ 10 წლიანი თავდაცვითი შეთანხმებები გააფორმა რამდენიმე ყურის ქვეყანასთან, რომლებიც აშეთეშოსა და ირანს შორის ომის გავლენის ქვეშ არიან და ამ შეთანხმებების ცენტრში უპილოტო აპარატებია. პუტინი აშკარად გაბაზებულია, რომ უკრაინა აზიაში ასეთ დიდ გავლენას იძენს, მაგრამ სი კიდევ უფრო განრისხდება. ის უყურებს, როგორ იწვის 10 წლეულების განმავლობაში ჩადებული ინვესტიციები ჩინეთის სამხედრო დომინანტ ძალად გადაქცევაში, რადგან უპილოტო აპარატები ხდება მთავარი იარაღი იმ ქვეყნებისათვის, რომლებსაც ჩინეთი თავისი ძალით დაშინებას ცდილობს. სიმ უყურა, როგორ გააფორმა ტაივანმა ფრთხილად პარტნიორობა ძალიან მონდომებულ უკრაინასთან და ახლა იცის, რომ ნებისმიერი შეჭრის მცდელობა აუცილებლად გამოიწვევს იმას, რომ უკრაინა ტაივანს უპილოტო აპარატებსა და გამოცდილებას მიაწვდის. ზუსტად ამას აკეთებს უკრაინა სპარსეთის ყურეში და ის ფაქტი, რომ ეს საერთოდ ხდება, აჩვენებს ის, რომ ვერც კი პუტინსა და მის ძალებზე ვერ დაეხტნობა, რომ უკრაინის ყურადღება ასეთი ურთიერთობების ჩამოყალიბებით დაატანინოს. ჩინეთის მიზანი ტაივანის იზოლაცია იყო. უკრაინა კი როგორც ჩანს, ყველაფერს აკეთებს, რომ ეს არ მოხდეს და კიდევ ერთი მოულოდნელი მომენტია, რომელიც მალე გამოჩნდება. სანამ ამას მივახცევთ, არის განსხვავება იმაში, რაც სიემ განიზრახა და იმაში, რაც რეალურად მოხდება. სის მიზანი იყო უკრაინაში მიმდინარე მოვლენები რენები როგორც ყულატრების გადატანის საშუალებალებად, ასევე ჩინელი ჯარისკაცებისთვის საორჯიშო პოლიგონად გამოეყენებინა. სანამ სოფლიო უკრაინას აკვირდებოდა, ჩინეთსა და მის ტაივანის ამბიციებს ყურადღებას არ მიაქცევდნენ. როდესაც აშშ-ში ირანის წინააღმდეგ ოპერაცია ეპიკური რისხვა დაიწყო, ეს კიდევ ერთი ყურადღების გადატანის საშუალება იყო. საბოლოო ჯამში აშშ-ში ერთ-ერთი იმ ქვეყნებიდანაა, რომელიც ყველაზე მეტად სავარაუდოა, რომ ტაივანის დასაცავად გამოვიდეს, თუ ჩინეთი შეიჭრება. მიუხედავად იმისა, რომ ხშირად წინააღმდეგობრივ განცხადებებს აკეთებს, აშშ-ის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ ტაივანი უსაფრთხოდ იქნება, მანამ სანამ ის პრეზიდენტია. ნებისმიერი ყურადღების გადატანა მაგალითად ირანში არსებული სიტუაცია ხელს აძლევს სი ძინპინისთვის. როგორც იუწყება The Hill, 2025 წლის აპრილში ჩინეთმა უკრაინაში დაახლოებით 200 ჯარისკაცი გაგზავნა, რათა ფრონტის ხაზზე ნანახისგან გაკვეთილები ისწავლო. უკრაინის ომი ჩინეთისთვის ტაივანზე შეჭრისთვის მნიშვნელოვანი უნდა ყოფილიყო. ეხლა ეს იგივე ომი აძლევს გაკვეთილებს და შესაძლოა მალე იმ აღჭურვილობასაც, რომელიც ტაივანს თავის დაცვაში დაეხმარება. რეალობა, რომლის მიღებაც სი ძინპინს მოუწია, მარტივია. ჩინეთს აშინებს ის, რასაც დრონები მის გემებს გაუკეთებენ, თუ ტაივანში შეჭრას ცდის. უკრაინა და ტაივანი ჯერ კიდევ არ თანამშრომლობენ დრონების წარმოებაში, მაგრამ ეს შიში მაინც აშკარაა, რადგან სი ძინპინი იცის, რომ უკრაინამ ტაივანს მისცა გეგმა, თუ რა უნდა გააკეთოს. ასევე ხედავთ მტკიცებულებებს, რომ ჩინეთის ტაივანში შეჭრის მთელი გათვლა შეიცვალა. გახსოვთ ვახსენეთ, რომ უმეტესობა ფიქრობდა ჩინეთის გეგმა იყო ტაივანში შეჭრა 2027 წელს. ეს ასე არ არჩანს. Sky News იუწყება, რომ აშშ-ის სადაზვერო სააგენტოები მიიჩნევენ, ჩინეთი აღარ გეგმავს 2027 წელს ტაივანში შეჭრას და ამის ნაცვლად ცდილობს კუნძულზე კონტროლის დამყარებას სამხედრო შეტევის გარეშე. ეს სრული შემოbrunებაა და ეს დამთხოვა არ არის. პატარა და იაფი საჰაერო დრონები, განსაკუთრებით ისინი, რომლებსაც საკმარისი მანძილი აქვთ იმისთვის, რომ გადალახონ ჩინეთის ისეთი ახალი იდეები, როგორიცაა ტაივანში შეჭრის გასაადვილებლად მობილური ნავმისადგომის აშენება, ჩინეთისთვის მომოკვდინებელი იქნება. ზღვაში მოქმედი დრონები, რომლებიც შავ ზღვაში რუსულ გემებს ჩაძირავენ, ისეთივე საშიში შეიძლება იყოს ჩინეთის სამხედრო გემებისთვისაც. იქნება ეს ბლოკადის შექმნის მცდელობისას თუ ტაივანის სრუტის გავლით ამფიბიური დესანტის განსახორციელებლად მიმავალ გემებზე. და შეიძლება იკამათოთ, რომ ჩინეთს უფრო ძლიერი საზღვაო ძალა აქვს ტაივანის წინააღმდეგ, ვიდრე რუსეთს შავ ზღვაში. და მართალიც იქნებით, მაგრამ ჩინეთსაც არ შეუძლია თავისი ჯარების ტაივანში შეყვანა ხმელეთით, როგორც რუსეთს შეეძლო უკრაინაში.
ეს ან ამფიბიული და საჰაერო დესანტია, ან არაფერი. უკრაინის დრონებზე დაფუძნებული სტრატეგია ორივე ამ პრობლემის გადასალახად სპეციალურადაა შექმნილი. ახლა კი მოულოდნელი შემოbrunება. მხოლოდ უკრაინა და ტაივანი არ არიან, ვინც სი ძინპინს აწუხებს. ინდოეთშიც კი ჩანს ნიშნები, რომ უკრაინა იქაც ზრდის თავის გავლენას. მიუხედავად იმისა, რომ ინდოეთი ჩინეთის მსგავსად სარგებლობს რუსეთის ნავთობის დაბალი ფასებით, რაც სანქციებმა გამოიწვია, უკრაინის ომის დაწყების შემდეგ ინდოეთის თავდაცვით პოზიციაში ცვლილებები შეინიშნება. ქვეყანა, რომლის შეიარაღების იმპორტის 76% 2009-13 წლებში რუსეთიდან მოდიოდა, ბოლო წლებში ამცირებს რუსული იარაღის შესყიდვებს და 2019-23 წლებში რუსეთმა მხოლოდ 26% დაიკავა იმპორტში. და ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც რუსეთს ინდოეთისთვის იარაღის მიმწოდებლად ანაცვლებს, შესაძლოა უკრაინა იყოს. 29 იანვარს გაირკვა, რომ ინდოეთმა შეიძინა V-BAT-ის დრონები, რომლებიც უკრაინაში საბრძოლო პირობებში გამოიცადა. რაც მიუთითებს იმაზე, რომ ჩინეთის ერთ-ერთი ყველაზე დიდი კონკურენტი აზიაში დომინირებისთვის, ასევე იწყებს გაკვეთილების მიღებას იმ ქვეყნისგან, რომელმაც ასეთი ძლიერი მაგალითი მისცა ტაივანს. ეს ჩინეთისთვის პრობლემაა. თუ ინდოეთი დაიწყებს უკრაინის მხარდაჭერას და პირიქით, ჩინეთისთვის ინდოეთი ბევრად უფრო რთული სამიზნე გახდება. ცხადია, იგივე ეხება ტაივანსაც, როგორც ავხსენით, ასევე მთელ ინდო-წყნარი ოკეანის რეგიონს. იმდენი წლის განმავლობაში, რაც მსოფლიოს უდიდესი სამხედრო ძალები ცდილობდნენ დაეწიათ ერთმანეთს, იმ წერტილამდე, როცა ჩინეთი ინდო-წყნარი ოკეანის რეგიონში წამყვანძალად იქცა, ახლა ჩინეთს უწევს თავიდან გადახედოს ყველა გეგმას, რაც კი ოდესმე ჰქონდა სამხედრო დომინირების დასამხარებლად. და ახლა არსებობს შანსი, როგორი მცირეიც არ უნდა იყოს, რომ ჩინეთმა შესაძლოა საერთოდ გააუქმოს ტაივანზე თავდასხმის გეგმები და ამის ნაცვლად ყურადღება გადაიტანოს სხვა ქვეყანაზე, რომლის ტერიტორიაზეც ჩინეთი აცხადებს პრეტენზიას. ეს ქვეყანა რუსეთია. და პუტინმა შეიძლება მალე აღმოაჩინოს, რომ მისი უკრაინაში შეჭრის ნამდვილი საბოლოო შედეგი ის იქნება, რომ ის გახდება ბოლო დომინო, რომელიც დაეცემა გეოპოლიტიკური მოვლენების ჯაჭვში, რომლის მოსვლასაც ის ვერასდროს წარმოიდგენდა. მისმა შეჭრამ უკრაინა უფრო ძლიერი გახადა. უკრაინის მიერ დრონებზე დაფუძნებული თავდაცვის განვითარებამ შთააგონა სხვა პატარა ქვეყნები, როგორიცაა ტაივანი. ჩინეთი ახლა სერიოზული პრობლემების წინაშე დგას ინდო-წყნარი ოკეანის რეგიონში, იმის გამო რომ შეიცვალა ჩვენი წარმოდგენა თანამედროვე ომზე. და ამ ცვლილებამ შეიძლება ჩინეთი ჩრდილოეთისკენ მიმართოს ყურადღება, რათა რუსული მიწები დაიკავოს, სადაც მოსახლეობის დიდი ნაწილი უკვე ჩინურად საუბრობს. შეიძლება თუ არა, რომ სი ძინპინი და ვლადიმერ პუტინი ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. ეს იქნებოდა მოვლენების ისეთი შემოbrunება, რომელიც სულ რამდენიმე წლის წინ თითქმის შეუძლებლად ჩანდა, როცა ტაივანი ჩინეთის მთავარი ყურადღების ცენტრში იყო. მაგრამ შეიძლება უკვე ვხედავდეთ, როგორ იწყებს ჩინეთი რუსეთში ნელ-ნელა შეღწევას. სი უკვე გარკვეული დროა სარგებლობს პუტინის მზარდი სასუწარკვეთილებით. რუსეთის მიწა უკვე ფაქტობრივად ჩინეთის ხდება და შეიძლება მალე სი ტაივანზე უარს თქვას და ამის ნაცვლად დასუსტებულ რუსეთს მიუბრუნდეს. პუტინმა შეიძლება ვერ შეძლოს ამის შეჩერება და მეტ ინფორმაციისთვის შეგიძლიათ უყუროთ ჩვენს ვიდეოს. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ სამხედრო შოუ. თუ გსურთ იხილოთ მეტი ანალიზი უახლესი გეოპოლიტიკური მოვლენების შესახებ. მადლობა ყურებისთვის.